მოგესალმებით ყველას, მე ვარ ნიკა და თქვენ ახლა უყურებთ ვიდეოს საინტერესო ფაქტების არხზე. და დღეს ჩვენ დავითვლით 50 საინტერესო ფაქტს ფლეშზე, რაც უნდა იცოდეთ. მოდი დავიწყოთ. ნომერი პირველი. მართალია ეს წინა ფლეშის ფაქტების ვიდეოშიც თქვი, მაგრამ დღესაც გავიმეორებ. ფლეში პირველად 1929 წელს გამოჩნდა საკუთარ კომიქსში. ის შექმნეს მწერალმა გარდენ ფოქსმა და არტისტმა ჰარი ლამპერტმა. ნომერი 2. პირველი ფლეში არის ჯეი გარიკი. მან სისწრაფე მოიპოვა შემთხვევით, როდესაც ის ცდილობდა წყლისა და ელექტროენერგიის დაკავშირებას. ის შესვენებისას სიგარეტის მოწევას დაიწყებს და შემთხვევით ეს სიგარეტი ამ ელექტრონულ წყალში ჩაუვარდება და ისიც, რა თქმა უნდა, დაზიანდება დენისგან და გახდება ფლეში. ნომერი 3. მეორე და ყველაზე პოპულარული ფლეში იყო ბარი ალენი. ეს ფლეში პირველად გამოჩნდა 1956 წლის კომიქსების გამოფენაზე და იყო შექმნილი მწერალი რობერტ ნაიჰერის და არტისტ კარმაინ ინფანიტოს მიერ. ნომერი 4. ბარი ალენმა ძალები მოიპოვა ერთ ღამეს, როდესაც ისტოვებდა თავის ოფისს, სადაც გავიდა ოთახიდან. უეცრად მას თავზე მეხი დაეცემა და მის ირგვლივ ყოფი ქიმიკატების თავზე დაესხმება და შეიქმნება ქიმიკატების კოქტეილი, რაც ბარის ძალების შეძენაში დაეხმარება. ნომერი 5. ბარი ალენი მოგვიანებით აღმოაჩენს, რომ გააჩნია სუპერსისწრაფე და გადაწყვიტავს, რომ გახდეს სუპერგმირი. და ყველაზე საინტერესო ფაქტი ის არის, რომ მას თავში სუპერგმირობა მოაგონდება მისი საყვარელი კომიქს პერსონაჟ ფლეშისგან. ნომერი 6. ფლეში მოგვიანებით აღმოაჩენს, რომ მართლაც არსებობს ჯეი გარიკი, ანუ პირველი ფლეში, როდესაც ის დედამიწა 2-ზე გადავა შემთხვევით. ნომერი 7. მესამე ფლეში იყო ქიტ ფლეში, სახელად ვოლი ვესტი. ის პირველად გამოჩნდა 1959 წლის დეკემბერში. ის გახდება ფლეში, როდესაც ბარი ალენი მოკვდება. ნომერი 8. ქიტ ფლეში, ანუ ვოლი ვესტი, შექმნეს ჯონ ბრუმმა და კარმაინ ინფანიტომ ამასთანავე. ნომერი 9. ბოლო ფლეში იყო ბარტ ალენი, რომელიც იგივეა რაც ქიტ ფლეში, რადგან სანამ ის გახდებოდა ქიტ ფლეში, ის იყო იმპულსი. ის პირველად გამოჩნდა ფლეშის ნომერ 92 კომიქსში 1994 წელს. ნომერი 10. იმპულსი შექმნეს მარკ უეიდმა და მაიკ ვირინგომ. ის დაიბადა 20-ე საუკუნეში და ის იყო ბარი ალენის შვილიშვილი. ის დაიბადა სუპერსისწრაფით. ნომერი 11. ჯეი გარიკი არის სამართლიანობის საზოგადოების წევრი. ნომერი 12. მისი ფორმა შეიცავდა მეტალის კეპს, რასაც ჰქონდა ჰერმესის ფრთები. ნომერი 13. ჯეი გარიკის კომიქსებმა გაძლო 104 პრობლემამდე 1959 წელს, რადგან იმ პერიოდში მეორე მსოფლიო ომი იყო და ხელს უშლიდა სუპერგმირების გაპოპულარებას. ნომერი 14. ბარი ალენს შეუძლია წაიკითხოს წიგნები ძალიან სწრაფად და შეუძლია მეხის სროლა. ნომერი 15. ბარი ალენს შეუძლია სინათლის სიჩქარეზე ბევრად სწრაფად სირბილი. ნომერი 16. მას შეუძლია დროში მოგზაურობა ყველანაირი დროის მანქანის გარეშე. ნომერი 17. კრიზისი უსასრულო დედამიწებში, კომიქსებში ბარი ალენი იმდენ სწრაფად გაიქცევა, რომ გახდება მეხი, დაკარგავს ადამიანის ფორმას და ფაქტიურად მოკვდება, იმიტომ რომ უჩინარი მეხი იქნება. ნომერი 18. მისი დედა კომიქსებში მოკვდება, მაგრამ ყველობის ვინაობას ვერავინ მიაგნებს და ბარი ზუსტად ამ მიზნით გახდება გამომძიებელი. ნომერი 19. ბარის დაკარგული ორეული ძმა იყო Cobalt Blue, ბორტმოქმედი. ნომერი 20. კომიქს ფლეში 2 სამყაროდან გამოვიდა 1961 წელს და როგორც ხედავთ, ორივე ფლეში გაერთიანდება ქალაქის გადასარჩენად. ნომერი 21. ბარი ალენის დედამიწა იყო დედამიწა 1, ხოლო ჯეი გარიკის დედამიწა 2. ნომერი 22. ვოლი ვესტი იყო ყველაზე ნელი ფლეში კომიქსებში, მაგრამ როდესაც დროის ხელში შევა, ის გახდება ყველაზე სწრაფი. ნომერი 23. ვოლი ვესტი ძალებს შეიძენს, როდესაც მივა თავის ბიძია ბარი ალენთან სტუმრად სამსახურში. მასაც როგორც ბარის დაეცემა მეხი და გახდება ქიტ ფლეში. ნომერი 24. ბარტ ალენს ყავს ბროტი ორეული სახელად ინერცია და არის ჩქაროსანი როგორც ბარტი. ნომერი 25. ბარი ალენის ყველაზე სასტიკი მტერი იყო საპირისპირო ფლეში სახელად ეობარდ თოუნი. ნომერი 26. ეობარდ თოუნი, ანუ საპირისპირო ფლეში, არის ასევე ცნობილი როგორც პროფესორი ზუმი. ნომერი 27. ეობარდი არის ფლეშის ფანი მომავლიდან. მას ჯერა რომ არის ფლეშისნაირი და გადაწყვიტავს მის გაცნობას, როდესაც სწავლა წარსულში. ნომერი 28. მან მიბაძა ბარის და გამოიყენა იგივე ქიმიკატები, რაც ბარის გადაესხმება, როდესაც მიიღებს ძალებს. ნომერი 29. ჰანტერ ზოლომონი იგივე ზუმი არის ვოლი ვესტის სასტიკი მტერი. ის პირველად გამოჩნდება ფლეშის საიდუმლო ფაილებში 2001 წელს, ხოლო ეს არის უბრალოდ კომიქსების სახელი და არა ნამდვილად საიდუმლო ფაილები. ნომერი 30. ჯეი გარიკსაც ყავდა ბროტი ორეული სახელად მეტოქე, იგივე რაც რაივოლი, ალბათ ბევრს გახსენდათ მესამე სეზონიდან. ნომერი 31.
Flash-ის მტრები პირველად გამოჩნდნენ 1952 წლის კომიქსებში. ნომერი 32. მისი ერთ-ერთი მტერი იყო კაპიტანი ყინული, რომელიც ვერ იტანდა ქალების და ბავშვების მოკვლას. ნომერი 33. კაპიტანი ყინულის სახელია ლეონარდ სნარტი. ის შექმნა ჯონ ბრუემანმა 1957 წელს. ნომერი 34. მისი სხვა მტრები იყვნენ კაპიტანი ბუმერანგი, აბრაკადაბრა, ოქროს გლაიდერი, ცეცხლის ტალღა, სარკის მასტერი, პაიტ პაიპერი, ტრიქსტერი და ამიგის ჯადოქარი, რა თქმა უნდა. ნომერი 35. მისი ერთ-ერთი ძლიერი მტერი იყო გორილა გროდი, ტყვიანი ტელეკენიკური გორილა, ვინც ააშენა მთლიანი ქალაქი გორილებით სავსე, სახელად გორილა სიტი, და მათ სურდა სოფლიოს დაპყრობა. ნომერი 26. ფლეში შეეჯიბრება სუპერმენს ბევრჯერ სისწრაფეში. ის ან იგებდა, ან ერთდროულად იგებდნენ, რაც თავარია ის არასოდეს არაგებდა მასთან რეის. ნომერი 27. DC-ს და Marvel-ის გაერთიანებულ კომიქსში ფლეში შეებრძოლება Quicksilver-ს და მოუგებს. ნომერი 38. ფლეშის პირველი ტელეგადაცემა იყო 1980 წელს და მას თამაშობდა ჯონ უესლი შიპი, მსახიობი, ვინც დღესდღეობით ჯეი გარიკის როლს თამაშობს ფლეშის სერიალში. ნომერი 29. ბარი ალენი პირველად ისრის სერიალში გამოჩნდება, მოგვიანებით კი ფლეში გახდება. ნომერი 40. ეს გაერთიანებები ისეთი პოპულარული გახდა, DC-მ შექმნა ახალი სერიალი, სადაც ფლეშიდან და ისრიდან იყვნენ გმირები გაერთიანებულები. ამ სერიალს დაერქვა ხვალინდელი დღის ლეგენდები, ხოლო ინგლისურად DC Legends of Tomorrow. ნომერი 41. Warner Brothers-მა თქვა, რომ ასევე იქნება მომავალში ფლეშის საკუთარი ფილმიც და მის როლს ითამაშებს ეზრა მილერი. ნომერი 42. CW-ს ფლეში ძალიან განსხვავდება ფლეშის კომიქსებიდან. ის ძალებს მოიპოვებს კატალიზატორის აფეთქებისას და ეს აფეთქება სხვა ხალხსაც შეცვლის. ნომერი 43. ყველა ფლეშის სერიალი იწყება ამ სიტყვებით: ჩემი სახელია ბარი ალენი და მე ვარ ყველაზე სწრაფი ადამიანი. ნომერი 44. ფლეშის სერიალში მეფე ზვიგენი და გორილა გროდი არიან მხოლოდ ერთადერთი CGI პერსონაჟები. ნომერი 45. ფლეშის პირველ სეზონში, სადაც ბარი საბოლოოდ დაუპირისპირდება საპირისპირო ფლეშს და დაამარცხებს, სინამდვილეში აღმოჩნდება CGI, ანუ ეს თლიანი ბრძოლა იყო შექმნილი და არ იყო ნამდვილად ადამიანების ბრძოლა. ნომერი 46. მათ გადაუღეს 60,000 ფოტო გრანდ კასტინის სახე, სადგან ის ანიმაციაშიც გამოეყენებინათ, როდესაც დარბოდა ალბათ. ნომერი 47. პირველი სეზონის დასასრულში გამოჩნდება ახალი ამბების გაზეთი მომავალიდან, სადაც ნახსენებია ვენის და ქუინის ტექსის გაერთიანება. ვენი, რა თქმა უნდა, ბეტმენის გვარია. ნეტა რა მოხდება მომავალში, ძალიან მაინტერესებს, მე თუ მკითხავთ. ნომერი 48. ამ გაზეთში ასევე ნახსენებია, რომ ფლეში გაუჩინარდება ქალაქიდან. ეს ალბათ იმ დაპირისპირების დროს გაუჩინარდება, ძალიან სწრაფად რომ გაიქცევა და გადაიქცევა უჩინარ მეხად. კრიზისი უსასრულობის დედამიწების კომიქსებში რომ მოხდება. ნომერი 49. დედამიწა 2-ზე ჩვენ ნახეთ ბარის და ერისის ტელეფონი, სადაც წერია ნომრები: ედი, ბრუსი, ჰალი და დაიანა. და ალბათ ყველა ხვდებით თუ რაც მოხდება. და ბოლო, ნომერი 50. ბარი ალენი ასევე გაწევრიანდება სამართლიანობის ლიგაში, სადაც მის გარდა მონაწილეობას, ანუ გაწევრიანდება 100-მდე სუპერგმირი. კარგით მეგობრებო, ახლა ეს ვიდეო დასასრულს მივახლოვდა. თუ გსურთ, რომ შემდეგ კვირაში კიდევ გავაკეთო ესეთი განსაკუთრებული ვიდეო, მაშინ ეს ვიდეო აიყვანეთ 50 ლაიქზე და თუ გინდათ, რომ თქვენი იდეაც მოხვდეს, ანუ თქვენი იდეითაც გავაკეთო ერთ-ერთი ვიდეო, მაშინ ეს ძალიან მარტივია, უბრალოდ უნდა დააკომენტაროთ და მომაწოდოთ იდეები. და იმედი არის, მალე გნახავთ ახალ ვიდეოში. და მინდა გითხრათ, რომ შემდეგი ვიდეო განსაკუთრებული ვიდეომდე იქნება სასრულობის ომზე, ანუ შურისმაძიებლების სასრულობის ომზე იქნება შემდეგი ვიდეო. ახალი ტრეილერი გამოვიდა და უნდა გავაკეთო განხილვა აუცილებლად.